გამანები ფალურა, გამანები თავი ერთი რა. იქნება მოვასვარ ის გამოხთა ის არა мама ჩემი მოვა, თორე გამოწრუპა სულა ბოლომდე ეგ ფოლადის ღიძლიანი კაცია რა. ა, მაინც აგამოდგე ესეთი ჯამთელი, ეს გამჩენ ზაღლი ესა. ესე განგელოზი ვითლოთები ყვდებიან და ამას ყარ დაადგა საშველო და ასვენოს ოჯახი და დაისვენოს თვითონაცა ვინ არის ესა. ეს შტანგები ყვია ხა. ვინ გააკეთე ეს გაყვანილობაი და ვინ არის რომ ამაიმუნებს ერთი ძალიან მაინტერესებს. ეს ანახე, თუ მე ვინაკაჩავებ, შენ გამოხილ არასა. კომპრესორი ვითა, ეს ანახე. დავაი ახა აუდი აქიდან. დადი, დადი დაიკარგი აქედან. სიგარეტი არ მოწიო, თორე ისეთი სპირტი გაგდასვამი. აფეთქდები შენ, ხობელ ზაღლის ლეპო შენა. ვინ არის ეს? თვითონ თქვა მომაკლდა რა. ხო, არა ხთი შულო. გადაწოლოს მომაი შედა. დადი ახა დაიკარგი აქიდან. დადი ახა ცოტა დაბლიო რა. ცოტა იკარგი. გაუშვი დაგასა ხელი. გადი თუ არა გადაწყვეტი. პასუხი შენ აიბუდო. დადი აქედან. პასუხი. ფეხი მაინც აწიე მაგ ხესრუ აფსამ შე ზაღლო შენა. აუწი მარჯვენაი, აუწი მარჯვენა. ებერი ლოცი ეს. აბა რა შვები, შულო რა შვები. გადროთაყის გამოხდა არის, мама შენმა თქვა არო სამსახურიდან რომ მოვალო. ცხელი ჭადი დამახვედრეო და მიდი აბა. სიმიდი არის დასაფხავი ის ქვეშია. ჭადი არა, არ მოვაკლო მაგასა, საჭმელი არ მოვაკლო. შენ რა მოხვედი ესე ადრე? რა მოხვედი სამსახურიდან? სამსახურში არ მოყოფილი გამიგი. რა მოვედი და დამოვედი სამსახურიდან. რათა, რათა? წამოხედი თუ გამოგაგდე შე ზაღლო შენა. აა, აფეა გაობაგდე, წამოვედი ჩემებითა, დებითა. გამგებელ მაგრამ ვიცხა დამოიხლაუ და იდინა ხუიო აქედანაო. ამდე კიდე ჩემი წამოვედი. გადააკეთე ეგეთი, რა გიხრა გამგებელ, მაგრამ რა გიხრა იდინა ხუიო, რა გაგიშა იდინა ხუიზე. ო, რა გამიშო. ბოსაში შევედი გამგებლისა, თავისა. მე რა არო ბოსაში შეხვედი, მაგის გულწვის გამგებდო? ფეხეთ კი არ შევედი ხალო. ჩემი ძილი დამოუღლე რო შევედი არა? გადავატარე, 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 გადავატარე. ვაბუქსავე სულა. დროხა ისე შეშინებული იყო და გაუშრა მე მგონი. აი ესე ქონა ჯიქრები აი ესე. ეს აღარ იდა დაღუპე ხო თელი სოფელია? მე რა დაღუპე? მე რა დაღუპე? მართლა შენ დაღლო შენა. რა მხელა აინა აქ ამასა? აუყურე ერთი ამასა. გამგებლის მოსაში შევარდლას არაჯობდა შენ სახლში შევარდილიყარი? ო, ვითომრათ არა, არა, არ ვითომ. რათა და შენი სახლი არის სულა 6 ფიცრითა და გამგებლის ბოსელი კიდე ისეთი მაგარია და ისეთი არქიტექტურა აქვს რომ იუნესკო იცავს. რათა და იმაკიტომა. იუნესკო და არქიტექტურა. მარტო მოგოდო თქვენი ახაბა თქვენი ერთი ძველოვი. ბები და გაუბოთო სამოძახსა. ოჯახი შეკეთეს და გუსა და გუსა მაგასა. შეცადა გაგაბდეს ამძახსა. აბა უშათა მოსოს კიდე არ აღმოჩნდა გაგაბდა საერთოდ. ბალიეგა და სუიჩები გამოხთილი არაკი და იცხოვრე ჩემ კისერზეა მინდა. რათა შენ კისერზე? რათა? ჩემი დაგული არა სიცოტი, აგეკუთის მაგაში წელი ცოტა მე. და ჭანჭური ეს ხაბი და აპარატურა მე რომ მოვიტანე ეგ არაფერია. დაქვია ახლა ამას. რა ქვია? რა ქვია მაგ? დაქვია რა ბიზნეს პარტნიორობაი, არ ქვია? ბიზნეს პარტნიორობა კი არა, მაგასაც ქვია. ჩათლა ხობაი, გაიგე შედა, რო იცოდე შენ. შენ კიდე ვიდი ხალო მაკამე რაღაცა საჭმელი მოგედა. ოსული ვა აკლივი თქვა. ფაკამე რაღაცა საჭმელი. უყურე ბაბათო დადისა გადაგაბი მიდის ფოთის მიდის ფოთის გაჯგულო რა მომწონია ხედანა დადი არაფერი გამიფუჭუო აჰა დადი ჭამე მოწოშენა ზარგესა ხალო რა არის ესა აჰა რა მე იმენი გადახა ჩემაშულმა შეძაღლო ძაღლო აჰა ამერია გონებაი დადი ხალო თორე გამაგავლე ხელი ჭაკალი და თოზეშენა თოგასად თუღარი ხალი ჭაკა როგორ უნდა გადაბავლო დუღაზე და მე ჭაკა ეკრება არაყი გამოსახდელი და დადი ხალო თორე ავხადე ხელი თასახური ყვარსა და ჭაკა ქოსისა გადაიარა დაბორჯი ქოკანა და საბას უყურე ბაბასა ქვამს როგორ უნახავთ აზე ხო აორთდება მერე სპირტი. თუ წადებს კეთორეთ ცეცხლიანი შეჭაკაკალეთ ცეცხლზე დაშედა. ცეცხლიანი შეშა როგორ უნდა გადაბალეთ აზე ხო გაჩვენება მერე ქვამი და ქვამი რო გაჩვენება მერე ცეცხლიანი შეშა გადაბალეთ. შენი მომზადებული და შედი. უყურე ბაბასა. დადი ახლა კათავი მოიტანე კათავი ბატამებე. ხახინები კაცო რო აფხადე თავი მოხშორდი არ მეხმარები მოხშორდი მაიც აქედანა გადი აქედანა დატოვია ქაურო. კათამი გიდა მაიცა და მაიც. კათამი მაიცა და მაიცა. ხო. ხო დიმიტრი. ასი შენი კეტები მათხოვე. კეტები რა გადგინა ხალო, ნუ გადამიყვანე ჭუიდან ასულაში. სახში ქათები არა ყავდა, მაგარეო ქათაბს წხეში აკაკულებით გავეკიდო, ველმიდრებში. აღარ გვინდა ეხლა ჭუბი. მით ეხა დაიწყეთ დაფქვიცებინდი. რა თუნა ქალო სიმის დაფქვაი, რა მოუტარი დაუყარე ღობზე და ჩახეთკავს ღორივით, არ უნდა დაფქვაი მაგ საჭთაუბზე და ქათაბაკ. სიმიდი როგორ უნდა დაუყარო რა, ქათამია. ქათამი კი არა უარესი ეს ეს აი ინდაურია ეს და რა რა ქეთე დაუ მე უ ინდაურია მეთქი აბა და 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 დაუ აი და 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 ესაღა ესაღა
ვიგის მოდი? რაღაც მოვიდა ესა. შენი ფეხით მოხედია ხა? რა გინდა, რა გინდა? ხო ჩაგახეთკი არა ყინა. მოშორდია კიდა რაღაც. ორი ხარ, ორი ხარ. მომეცია ხა, მომე დადის თავისი ჭიქითა და ჯანდაბიარე შენ და ან შეუშვილე შენი ჭიქა. ორიო ხა. ჩაგეთქი ესა და იწოდე მეორე ხა. სანახო, საჯანდაბაში იყავი დაბული, გაეთრიე ხა კიდა, წადი, რა გაგინდა, რაღაც მიდგახარაკ. რა გინდა კაცო? კიდე გინდა? ო, შენ ლოთო, შენა კი არა ფიზღირსი ხარ, მარა რა გიყო მეწოდები, ა? ა, დალიე და გაუხეთქი ხა შუაზე მაგას. ლოთები გაავსე სოფელი, სუფთა მამაჩები ესეცა მეორე. დადი ეხა ეზომდება ის მიხოხდი კაცო, ვინახარ შენა? ეხა რა გაგინდა გამაგები? რა გინდა თქო გეკითხები? ესე ნახე როგორ ქაჩავს იმ თვალს. დადი ეხა გამოდი გადახკიდო ვიღაცას ღობეზე და წაგათხევს ვისის ახლა შეუპატრონო შენა. გაეთრია ქედა. შენ რაბაც აკიდო და ამდე ბაბა შოქსა. აკე ცვალუ და ამას. დაანებე ბაბა. შენები თავისა დაანებე დაანებე. დიჭი და რაბაც აკიდო. როგორ იცახარ შენ? დრასტვიტე. ვოთ მინახო ძისა დრევნეიშნემ გრუზინსკემ სელე შიდა ქართლი. შიდა ქართლი რუსულად ეტა სირიძინე ქართლი. ვოთ ეტა მუში ჟენა გრუზინსკი. შენ ამდაბიდე კი აქა ხა იგები ეს თორმატა საჭმე სადოფე. მოიდე კაცი მოიდე საჭმე მოიდე. აბა აბა სუყურე ხა ის ხარ ჭამისა. უმუშევარი დაჩი ფული არა გააგდა ბავშ გინა კისაზე დააწება ის და მაინცა არაფერიც არც მაინცა და არც მაინცა ხო და არც გაჭმევ შენ არც არაფერს ღირსი არა ხარ შენ და ხო დიმოჯეტე ფოტოგრაფირავაცა ვოტ მუშ რო გაიცა ჟენე ვოტ სპორიუცანი სპორიუცა ვოტ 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 ეტა ქვაბი არყის სტაკანი ანი ვიხი ეტა ვიდავლი ვაიუტ ორა არა ვოტკა ვოტ ხო და ისა გამარჯობა ქართველებო ბოდიში შეგაწუხე და ტურისტები არიან და იქნება რამე თაფლი და რაღაცა თაფლი კონდეთ რომ ყიდვა უნდა თაფლი გამოუტანე ნატურალური თაფლი გამოუტანე დედა გამაიტანე თაფლი ახალი თაფლი გამოიტანო მოუტანე მოუტანე მოუტანო მაგარია ეს ოტიშას პრინისი ვაიუტ ანი პრინისიო ოჩენ ხაროში მაგრამ ლაბატონი ვოთ პაჟალს და ეტა ნატურალი ბაბა ფუტკარნაა თაფლი ვოთ უფრო ნატურალური გვინდა, არა გაქვს უფრო ნატურალური თუ ახალი. ახალი გამოუტანე, ხალო უფრო ახალი უნდა ამასა, გამოუტანე. ახალია. ახალიაო, ესაფლიო, ახალიაო. უფრო ახალი თუ უფრო ახალი, ხო, რა გაიგე შენ არგეს მისე და ის. ახალია მეთქი, ახალი ამდილის გამოვაცალე ფუტკალს ატრაკიდანა. ხო, ახალი ახალი გინდა. ვუტ პაჟალსა ნატურალი. აფლი ვიო ფუტკარი ტოლკაშო გუგავალა უტრა. ხო. უფრო ახალი შეიძლება უფრო უფრო ახალიო ხალო რა ვერ დაეგე უფრო ახალი დაფლი უნდა ამას ახალი ახალი შენა სანამ არ დაგეფარე თავზე დედის და ვერ მოისვანე მადამდე ჩაქვი და კურებზე არა ვიდა მე დაფლი მოიწადე ხალო ახალი ვოთ პოლკაშტო ვისლიშალი მუშ ნაკრივაეთ ჟენე мама ჟოპა აი ჯომ შასი ამ პაკაჟუ გავაცილე ბაში ნიავა პაკაჟუ აკ უნას გრუზი ფუტკარი ცურცლავაი ეტა მიოდ ვოტ ეტა ფუტკარი ივოტ ეტა გაქენი კაცო სადგაცი ეს ტურისტები ჰა ორკატიქს ვიშოვიდი დოჯახში ტურისტების გასაგებია შე ძაღლო შენა და რა იყო ვინმე ბაიც მოირიდე რა რატო გაყარეს რა ხირი ხა შენ აკიდე დაგლევიტა შენ მამადაღო შენა საყვირალი არა ხარ ხა შენა დადი დაბედო დუბიშლი ხეცა დუბიშლი ხეცა კი არა იქა ყვირი საკა ბაბასა განან უცი მე როალა ვაკაგი ბაბაი კაიდოს კი მიხვიესე ხო იცი კაკინებ წულა გამდაცა მარა ვიცი რა ჩემი პიმსო ხარ შენ და ჩემი ბალღი მიყვარ ხარ ფაიტაზე მირო შენ და უყარ ხარ შენ ბაბას უყარ ხარ ბაბა მიყვარ ხარ შენ და ჩემი კაცილი ხარ ძალიან კიდე თოლოს ბაბაი შენ და ბოდი ჩემთან აშენ ნუ მილბობ გულსა გადი უკო შენ და ბოდი ჩემთან უყარ ხარ შენ ბაბას უყარ ჩემი კაცილი ჩაი ხუტე შენ მე ბაბა შენ რომ მეტახდე ხოლმე ისე და მიძახე ბაბა ბაბა მე რომ მიხარო და ყოლე ბალღობაში დაგიძახო, мама დაგიძახო. ხო, შენ რომ მეძახდი ხო, მეშვიდო. ამდენი ხანი არ დამიძახი, აღარც მახსოვს როგორ დაიგა. მე თვითონ ვიპობაი. გამახარე გული გაუხარე ბაბაცა. მე როგორც გეძახდი, ისე დაგიძახო, ისეა. ხო. მა, უფრო ხმამაღლათა, უფრო რო. მაღლაგიდა. მა, უფრო ხმამაღლათა, როგორც რიონტულ გამეიარო ტაში. ისე ხავი, მა. ამომდე ხაბა. აჰა. აი, ახლა მოსწორდია კიდე რა თქოე. გადაგაქცე რაღაცა თავზე. შეძაღლო შინა. ესე იცი ხო, თვითონ შედი, თვითონ შედი. უარეს, დადი მუშა მაგათა. და ხედავ, შეიძლება რაღაცა. ხო, ხაი ხაზე ძაღლო.
ვაიმე ვინა გაგვიტეხე შარა სამსახურში წადირა ახლი გამიტეხე სამათი არ შენი სამსახური მოვიდეს აქ ამათი დარეკე სამსახურში დარეკე შენთან ჩქარა ოიცა კაცო რომელი დროგონია შენ ჰა ყველაფერი რომელი დროგონია შენ პოლიცია რომ საქმეებს ხსნა ეგ დროგონია შენ აბა რა ვქნა ოიცა კაცო ძველ ბიჭებს დაურეკა უბანში ისინი თუ გახსნიან ამ საქმეს თორე ალო ალო გაუმარჯოს ბიჭო სახლი გამიტეხეს და იქნება დამეხმაროთ რა ჩემებს თავი დაანებე კაცო მალე მოდი იქნება მე დამეხმარო ხო მიდი დავაი უცებ რა მოვა ყველაფერი წაიღეს ამ მათი შეხედე ყველაფერი გადმოურევია ვაიმე ტელევიზორი წაუღიათ სადისტები ეგენი დედამ თილის დაბრუნება სად უყურო ჩამოდი სოფლიდან დედაჩემ და დაგიწოვარ და თელეთი უყურებ დედამ დაბრუნება ბიჭო ვაიმე გამოხდა თო სადახა ამდენი ხარ სა გელოდები თო დემო ვარამებია მე სახლი გამიტეხეს და სობობ თო ლა ლაივა თო და რო კითხო უბანს უყურებ ძმაო რა უბანს უყურებ მაყურებელი ხარ ვითო აჰა გამიტეხეს სახლი ალო ძმაო პლოსტა ეხლა ელტი წუთი თემულ ძმაო ნუ ავალდები ლა იქ ვიყავი ბლატ ასული რა გახავლიასთან რა და ხუას ეხლა დიზვინი რა ბლატო მაგის პონჩე დავაგვიანე რა წოტა ოი საკაცო მინის სახლი გაუტეხეს გახარიას ალო ძმაო ლა სახლი გაუტეხეს უბრალოდ ჩვენ უბანში გადმოვიდა ლა საცხოვრებლად და ოლავი შეაწუხოს და პრობლემები არ შეუხსა ხო ხდები რა გამოხდა თო თავი სად გამოვყო პროსტა რომ პატრული ვარ და ბინა გამიტეხეს თავი სად გამოვყო პროსტა რა ალა ეხა ბიჭო დაწნავდი თემულ ძმაო ეგ ალავი რა ეხა ჩვენ ძმაო ამ ამბავს გამოვიძიებთ ბლატოკა გამოვიძიებთ ბლატო ეგლეკია ჩვენ რატო ვართ ძმაო ამობანში ხო ხალხს მივახციოთ ყოლადგებად და ხალხის სამსახურში ვიყოთ ხო ხო და დამეხმარეთ მერე დამეხმარეთ შანს და ვაკვილდები სექსუალური ქალის გატანილია ეს ბაიტი რა და აგებ ფეხსაცმელებიც დაუტოვებია დაანებე მაგ ფეხსაცმელებს თავი ჩემი ცოლიც არის ბიჭო დაანებე დაანებე ამას მოიცა თო ცოლმა გაკულდა ცოლი რომ მოვიყანე მაშინ გამქურდა ახლა კი არა გასაგებია ძმაო გასაგებია დაწმალდი რა თემულ ძმაო აი პრობლემა მაგრამ ბოძმაო მივხედავ და ყველაფერი ისე იქნება როგორც საჭირო რა დააბულნებენ ყველაფერს ძმაო რა ორო ვაზურაძე ბაზარი არის გადავიხდი დაავაზროტონ უბრალოდ რა წაი ყველაფერი დაბულნდება რა ძმაო პროსტა ის შავი კუბკა როგორც შავ ტყავის კუბკა ეგ აუბიცი როგორ დაბულნდება მაგრამ რომელი შავი აი მე რომ შერო რა აუფა იულისტი ტიპციულის ტერმინოლოგიით ლაპარაკობ უბრალოდ რა ვაიმე ჩემო მაცივარიც დაუღი მაცივარი წაიღეს მაცივარი ასას სამისტაში ბიჭო სავსე იყო გუშინიყავი ბაზარში გუშინ ო მაგალი მაგალი რა მეთქვი ეხლა შე რა რა ვთქვი კაოჩე უცმად გამოვიძიეთ მაგ ბაზარს იმიტომ რომ ვის პირველი გასუხდება უბანში? ესე იგი მაგის აღებულია, რა ეგ მაციმაღლი, რა. მოიმოქე მასალე გამოძიება. აა. გაუღე ერთი რომელია, გაუღე. გაუღე რა ღია ის. მოდი, მოდი აქ, მოდი. მოდი. ტიპი პოპასკიცა. რა მოხდა და გამიტეხეს სახლი, ჰა? უბანში თქვენ ნახავთ მაყურებლები. სახლი როგორ გამიტეხეს, ბიჭო, პატრულს? ბიჭო, პოლიციის სახლი გავკუთვის. შენს მოპასკიცა ვარ? მართლა ვო, ვო, არა, ნიჩიო, ნიჩიო, თუ შენ მაღაზი არის და მე თემი. აი, მაგარი ბიჭო, მიდი გამოიძიე, თაბა დავაი, დაავალე. ეხლა მოდი რა, მამოვიძიებ თუ. მომისმინე ეხლა. ისა, მოდი ჯერ პოსტა ფორმალურად ანკეტა შევავსებ რა, პროსტა ჩისტა ფორმალურ პონჩი. შენ ბუბას პიცაურ და მერე გამოვიძიებ რა. კაროჩი, ანკეტის პონტი არის რა, არაფერი ისე. ამობაში გავიზარდე, დავიბადე, არ მიცო ბინა ვარ კაცო. არა, არა, ჩვენი ანკეტის პონტი გვაქვს რა, შესავსები პროსტა ჩისტა ფორმალურ პონჩი იმათმა მეરે არ გააკურო ზევით რა. ისა რა ქვია, თქვენი კლიჩკა? კლიჩკა არა მაქვს, მაო. სახელი და გვარით მიცობს ყველა. აა, значит, კუკარაჩა იყოს რა, პირობით. უბანში წრუწოს ვიცნო. წრუწოს როგორ არ ვიცნობ, ორჯერ ყავს დაჭერილი, ვიცნო. წრუწოს ვიცნობ, ესეც მოგიჩქოთ. კაი. რა გიჩვენია? ტორზე იჯდე და სკამს ჭამდე თუ სკამზე იჯდე და ტორს ჭამდე? მოიცა, მოიცა, ეგენი გავლილი მაქვს უკვე რა, ნუ გაბაზრობ ახლა. ეგ გავიარე უკვე რა. აი, значит, ესენი გავლილი გვაქვს მივხვდით. ჩო რა, მაშინ გამოვიზიოთ რა, ვინ? მერე მალე გამოიზიეთ, მალე. ვაიმე, ჩემი საყვარელი სურათი რომ ეკიდა აქ და ყვავილები რომ ედო, ქოთრით ისიც წაუღიათ. ვა, ხელ დავშეს, значит, ესე იგი
ჯელ სულათი გაიტანეს, მე ყვავილები რა. მოიცე რა დოჩხარო, ძმაო, გამოძიება. სპირიქით რო ყოფილიყო არა? ჯერ რო ყვავილები გაეტანა და მე სურათი. ბიჭო, პირიქით რო გაიქნებოდა თუ ასო, ჩაბა თუ პირიქით რა დაიდოთ იქნებოდა. გასვენება ხო არის რა. ო, ვიცი. და ფიქრი რა ცოტა. გავხედა. როგორც ვაკვირდები? ძებლები არიან, გეხუჭები რა. ამ საქმეში ჩვენი კომპეტენცია უკვე აღარაფერი აღარ არის, რა ძმაო. ვეღარ ხედავ რა ჩვენ კომპეტენცია. აბა რა უქნა? აქ უნდა ჩაერთო ძმაო ზოსლების დეპარტამენტი რა. ალო? მე რა ჩარიე ზოსლების დეპარტამენტი, მიდი ჩარიე. ზოსლები გიგანტი ჩაა რა საჭირო. აი აი ურეკავ ბიჭო. ურეკავ და დავაი დაუმეტია. ო არა, მაგის კომპეტენცია. გიგანტი ჩრა ვახარ ბიჭო, გნიდა ვარ. ო, სადა ხა შეძმობას ფიცავ. ბირჟაზე ხარ? ხო, სამსახურში. ო, მაგავი, მაგავი. ამორა ძმურად მეოთხეზე რა გრაგოვიჩთა რა. ო რაღაცა მოხდა ძარცვის მოდი, მოდი, მოდი რა ძმურად რა. ამო რა უცებ. ო, ო, მო, მო, მო. ეხლა ამოა რა ვერუჩი რა. ლავალი პრობლემა რა, მე მგონი ისე დაлагდება და წავა ყველაფერი როგორც საჭირო, რომელიც რო მე მართლა ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვიცი რა. ო, ის ვიჩალიჩოთ რა, მაშინ გავიდი. მე გავალდები, просто წავალ და გელს მოვიყვა რა. ო, ო, ო. რამგეს სუნი ვამიღოთ რა, რა მოხდა როგორ გელი კი არა ბიჭო, ზაღლი, ზაღლი, რამ გელი. ეგ ბლად ქეოიძიებთ მაში ხდება თორე ჩვენ ლოკი კამანდავა რა კიტები იმენა კიტი სწავლობით სწავლობდა ჩვენ საქმეში მგელი მუშაობს ბლად დავა ცოტა რა ხდა რა გავაკეთე მოიცა ბიჭო კიდე დავილაპარაკოთ რა რა ხდება რა როგორ და აი მოვიდა გიგანტი ჩამოვიდა მოდი გიგანტი აი ეს გამოიძიებს მოდი მოდი გიგანტი რა ვახარ გიგანტი კარგად თავო გიგანტი კაც ესეთი ამბავი ხდება რა ორი საღლი გადიხა, შეძმობას წიწავარ და ერთი შეხედე საკეთი. ვისი გატეხილია, შენ უფრო უფრუცებ მიხდები, უცი ფიცინო, შეძმობას წიწავა. ვისი გამოიძი, ვიდი რა, აბა შეხედე ერთი რა. შეხედე, შეხედა. შეხედა, სხვა შეხედო საბა. შეხედა. ო. ა. ო, შეხედე, შეხედე. კაროჩა ჩემი გატეხილი არ არის. აუ! დამაწყნარე. დამამშვიდე, ფაქტიურად გამოიწია უკვე საქმე. მიყვანილია ბოლომდე გამოძიება. ო, არ არის. აა, თემო, ეხლა. არა, ეს სერიოზული გამოძიება. კრიმინალმა მოიმატა ძმაო ქვეყანაში, მოიმატა, მოიმატა. კი, კი, მოიმატა. ასვიზავთ თემურიძია, ასვიზავთ. გაგებით უნდა მოვეკიდოთ. გამინდა ასე. კაროჩე. გავედი ხა მე რა. და ამონაცემებს როსტოვში გადაგზავნე ექსპერტიზაზე. და როგორც კი პასუხებს მივიღებ ძმაო საზვანიმს. ო, საზვანი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აი ძმაო, მე ყველა აგეთხოს ახლა. აი ძმაო, გავედი, აბა მე ეხა ბირჟაზე იქაც ოფისი მიტოვებული მაქვს რა, არავინ არა და თუ რაღაცა. აი, გაი, გაი, გიგანტი სპასიბო რა შეგეწუხეთ რა. ვაიმე! გაი, ხარო, გაი, ბებია შენის მამი და ბებია მისის კლარა ადრონიკაშვილის ნახონი გიშრის თლიებიანით, მოოქროვილი ბრილიანტის თლიებიანით, დიდი ბეჭედი მაჩუკა სპეციალურად სასწავლის ხეშა მქონდა შენახული რომ არავის ეპოვა. ეგეც აუ, ის პიცელმა ჩაიფლინა, თუ აიღო თუ. აუ, რა გავეპა იმენა მაგ ქვენი მეუღლე, ხო? ჩემი მეუღლე, რას უძლებ ხდებით, ხო? სერიოზული რეპერტუარი. მაგდალა გავეპა, აი სერიოზულად. იმენა ჩაა, გავაკეთე, სად გამოვყო, თო პატრულში დაუბერდი კაცის სახლი გამიტეხე. სად გადოლეჟე, მო ხოგეულები? 12 წელია, კაი ბიჭად მუშაობ და პატრულის სახით სახლი გაეტეხა ვიღაცას. მე ეგეთი პროშტე არ გამიგე. არი მართლა დო. რა ხდება? ე, რა არის უკაცსავად რა ხდება? სად არის აბა აუზი ბრატ? აუზში რომ ჩავაგდოთ რა უცებ რა. ო რა გოგო რო გადავაგდოთ უცებ რა. რა აუზი, აუზი ვაფშე არ მაქვს სახლში კაცო. დეპუტატის სახლი ხო აი ჩემი ძმა. არა ძმაო, პატრული ვარ, რა დეპუტატი, არც აუზი მაქვს სახლში და არც დეპუტატი არ ვარ. რანაი რა ჩემი ძმა ამის ამარზე დაგვაბარეს ნაშა აუზისთვის. ო რა ძმა, რა უკვა. არა, არა, შეგეშალა მის ამარზე, არა მე ვარ, პატრული ვარ, არც აუზი მაქვს სახლში და არც დეპუტატი არ ვარ. აუ შეგვეშალავითო, ბიჭო.
Ну, раца იყოს ეხა ამას ნაშები საწყობში, დო. ბიჭო, ფარცხოს დაურეკავ და სარდაფში შეგვახანო, შეგვანახინებს, თორე. გაფუჭდება ნაშატო. ეხა საზვანიმსა, ბრატ. მე მგონი გამიძია, გაიგია. არა, აუში რა. გამდანდისა დაარეკე, რა შენ. გამდანდინე რომ იმაკ მოშილი ისედაც სახლი გამიტეხე. ეს ვინ არის? ვინ არის სახლი? გამძახება, ალბათ. ვინ არის შემოიძახე? დისტრიბუტორები. რა ტიტული ხალი, ჩემ სახლში მიწა. რა ტიტული ხალი, ვაერია. არა, ეს მასკარადი მომიწვა, იმიტომ რომ ნაშაგინდო და მოგეყვანა. გამძახება, ალბათ. ნორმალური ხუთა ნერვა. ვინ არის ეს? გამძახება, ალბათ. არ არის, ეს ალბათ. როგორ გამძახება და წავიყვა. არ შვიდი ადამიანო, ესენი ჩვენი არიან, აერიან. დავაფიქრე. გამძახება, გამძახება. ამას უნდა დავაპუტოთ მე. ცოტა პატრულში დავრეკავიცოდე. ბიჭო, ბიჭო. ყველაფერი გავიტანე თვითო. რავიცმაო, მე ჩემი შავი ტყავის კულტკა დავეთო ეთა შენი აუ. გნიდა ბავშვი, ეგ შავი კულტკა ხომ ვითხარო? აი, მაგა მე მოგეწონდა, ბიჭო. ეგ შავი კულტკა ხომ ვითხარო? და მერე რა, კი. ვაი! ერთი ეს ჩემი მწრეს მონღოლები და სპარსელები გამალაყი ერთ ჩემ ჭკუაზე რა. ბიჭო, შეოჯახა შენებულო, მტერი ხარ, მოდიხარ, მაოხრებ, მაწიოკებ, ხარგს მაკისრებ, გასაგებია მარ. ბიჭო, ბოლტის საცემი ადგილი მაინც დამიტოვე, რომ ვინერვიულო ნორმალურად ადამიანმა. რამხელა სასახლე მქონდა, რამხელა სასახლე და რა დამიტოვე. ა? მეფე ვარ ახ სასახლემ აქ ტარაკანა გაჭენდება. შენგენა სოლე, ოი მე რა მეშველება. აბსურდ რითიზი ვარ. კვერთხიერება. ეს სადაგდია კიდე ეს ჩემი ვეზირი სადაგდია ამდენხანს. ვეზირო! ოუ! აიყო მეფე, აგერვა რა. ოუ, დაუძახე ბებია შეზვიჯო. აი და მეფე არა. მეფე ვარ. ენაცვალე მეფეო. რა ხდება? გამაგებია. მტერი ხوار შემოგვესია, კიდო. რაფერ არის მეფეო იცი ახლა? მტერი შემოგვესია და არიქა გადაგჯეგავენ თქო, მასეც ვერიტყვი. მოგატყუებ. ედი 20000 კმილებამდე შეარაღებული სპარსიკე მე იზუტება ჩვენსკენ. მე რაფერ მე იპრონცკებია, ნეინახე ჩოუცია დაბჯერები. დედედე. აა ესე იგი მარტო სპარსელები გვიტევენ. აბა, მარტო სპარსელებს დაგიხატავენ მეფეო. აღმოსავლეთიდან სპარსელები მოგვადგენ შემოდიდო მეფეო, დასავლეთიდან ოსმალები. კაროჩე, გადაჯეგეს, გადათელეს ყველაფერი. არ და ძალიან გლახა მდგომარეობა არის ქვეყანაში. მარა მე შემამხედე მეფეო. კარკად შემამხედე. ვარ მოთრიაქებული. კაროჩე, ხერო ცელს გამოგისწავებ ხეხებში ისე ვარ. ძლივაზები ხარ. შენ ბამის მე რაღაც მე არ მომწოს შენი ისენი. მოდი შემამხედე ერთვალე. რა არის ეს თვალები ჩაწითლებული როგაქ? წითელი მაქვს. ხო? ხო, ეს წყალში ჩამეძინა თვალებღია და თავისებურად. ხო, ეს წყალი უბედური. გეგერები, ინაირ დამაჯერებელ არგუმენტს სიტყვის ვერ შეედავები რა. ვერ შეედავები. სხვა რა არის ახალი გამაგებია სამეფოში? სხვა მეფეო, ყველაზე მაგარი რაც მოხდა, ვაჟი შეგეძინათ გილოცავს, იბედნიერეთ გაგიზარდოთ ღმერთო. ძალიან кай ბოშე, ყვახივით არის. ახა უფლისწული არის ყვახს კი არ უნდა ვადარებდე, მაგრამ რო შევხედე, რაღაცის მართლა გავს ყვახს. მაგარი кай ბოშია. რა მითხარი ბიჭო ეს? რა იყო მეფე, არ გაგიხარდა ბოშში შეძენა? დედა ბიჭო, რა მითხარი, სანერვეულო ხوارმელევა ბიჭო, რა გავქნა ბიჭო. მოეცადა მაგ ოჯაკაშენებულს 1 2 3-ით ხო შეიძლებაოდა? სადაც 26-ით ეცადა. მოეცადა 2 3-ით და იქნება გაფართოებული ხარ. სადავაწვინო ახლა ეს? ა ეს პატარა უბლისული სადავაზო სადა დავაწვინო კი სად მივაყოდო არი ადგილი სადმე ა ყახი კუთხეში დაცროდა და რა უჭის მეფეო ვაიმე და აღარ შემიძლია და აღარ შემიძლია კიდე მაგ ერთი ახალი ამბავი დიდო მეფეო საფრანგეთის ელჩი გვესტუმრა და უნდა შემოუშვა ხა სხვა გზა აგდი აქედა რა შემოუშვა და მე ნახო გაცეკო მეფეო როგორ შეიძლება სტუმარი ღვთისაა კაც სტუმარი ღვთისა სასახლე როგორ დასახლე და კარი. აქ სადმე მიგო სტუმარი მეტრახევარში. გამაგები. კი, ვიწროთ ვარ. კი. ხო, მაგაჯობია შენ რამე ორი დღე საჯმელი არ მიჭებე გაუშ მონადირე რაღაცა მოკლას პეიტანო შევწოჭო. მონადირე მეფეო ქებრუნდება უკვე. ე რა ვარი სიყვიყავს გადაკიდებული ბეჭდე და ინახე. შენ რა გინდა? ა შენ რა გინდა მაგას რა უნდა? კაცო. ამ ღრნელებით რომ ყვებავთ ორი თვი არის. მე მეფე ვარ თუ ბუ?
რა იყო მეფეო, რა ხო ას მოკლა იგაცმა ჭამოსის, რა ვიცი მე და ისე ცოტა სამართლ მოუკლეთ და გახდებით, არ იქნება ცუდი დიდო მეფეო, საწყენათი არ გეუნები. არა, ისე ცოტა მოემატე კი მართალი ხარ, ნერვიულობა მიცის. ნერვიულობა აწინახე მეფეო, ის შენი 14 წლის ბოში, ერთი სული აქვს როდის დაგიპატარავდება სასახლე რვა მეიცვას თვითონ. არა ის ცოტა ხანი დავაკვირდები, თუ არაფერი არ გამოვიდა, ხო? დავაწვევი წავალ ევროპაში. დასაპყრობად მიდიხარ მეფეო? უი, გლახაშე. რა გინაგას, რა კი? დასაპყრობად კი არა, მოსაპარად მივდივარ. რაგე, ჩემი ისრუა, ხალადიროა, ანდრონიკაში. ორი წელია წასულია. მეითქვა სულიც, მო, ხარკი მაგას აღარ აწუხებს. ლალა, ბეგარა. ყველა გეიშულა, თმა ვალადებს. დედი უნდა მაგასა ჩენკ რო ჩაქვიდეთ აგიჭერენ მაშინ. რა ვიცი, რა ვიცი, რაღაც ჩემთვის გაწყდება ყველა დედა რაღაც და ნერვიულო ხარ. ოდით აბზანო. აბა როგორ არის საქმე? არ მოსულხარ ჯერ? ძალიან გამახარე. ძალიან გაგვიხარდა ძალიან. აშარა მომბირა. აბა ვეზირო. ძველი ღრმად პატიმცებული სტუბრების გართობა მიბზანებია. აბა ჩვენი ჯამბაზი. მოგესალმებათ სამეფო ჯამბაზი. სამეფოში მომდიოდი და სალტო რო უნდა გამეკეთებია, ფეხი წამოვკარი ქვას და თავით დავერჭე. რიდი დავერჭე. თავი. რაინა. მეორე. ქვინი შევავსე თასი. პირთან რო უნდა მიმეტანა და რო უნდა დამელია. ან საცმელზე ჩამოვიყარე მთელი ღვინო. რაინა გუშა. ჩამოვიყარე. საცმელზე. ან საცმელზე. და კარგი ჯერბაზია. დარიცინ, დარიცინ, დარიცინ. შემოგიდასახ, მოგივე მოყვეს კიდე რაღაც. მაგ ადგილი რო შემევიდეს. და მიწოვეთ რამე. როგორც ამ გვანძულები ამ ჩემს სასახლეში და მიწაზე. უშმურიმე. კი არ არიან ჭამის ღირსე, იმარა რაც ახსა შემევიტან. მედი, მედი. აბა ჩვენ ღრმად პაციუსაცებს სტურებს სამეფო ნადიმი. მევიდა პურმარილი აგე რაც შემოვატიე, შემობატონო. ამის შემი გადამატარე შეგენაცვალე. ცოტა ეს რას გვიყოფა ჩვენ? დასლავარა. რას გვიყოფა ეს ქათამი თუ რაღაცა, რას გვიყოფა? რა ვქნათ, გენაცვალე, რა ვქნა? ზაკი უერეთაო და შემწვარი აქ იმ ხელა დარბაში და ახლა რა შემოვატიეთ ეს არის? მიიწვიტანე. ჩემი ჩემი მდინარის ლოკო. რაც არის მოტანილი გულით არის მოტანილი კაროჩი. გენაცვალე. კაი გავიგეთ ეს. მაგრამ ხარკი როდის უნდა გადაგვიხარ? ოო! კარგი ხარკი რომ უნდა გადაიხარო? თქვენი ამდენი გვაქვს დავალიანება? ო, 120 1000 ოქრო. ვერი ხარკი როდის უნდა გადაიხარო? მოდის თქვენთან თუ არ ვწდები 640 ქალვაში, 60 ხაფურფაშა და 600 ხურგუცი. არა არის ცოტა. მომისმინეთ. ახლა არაფრის საშუალება არ აქვს. ხო ხე ნაგერ ბრილიანტებზე კაჟის ხვებით მაგ გაფორმებული საქვია. ჩემი სამოსი. შავსიაში რომ შეგვიტანოთ. შავსიაში რომ შეგვიტანოთ და მერე წლების მერე ან სხვა საუკუნეში ან საუკუნეების მერე ვიღაცა გადაიხდეს ჩვენ მაგინდა. ეს ახალი ეს ახალი. დიდოინო. აუშენდი თითონ ვიდო. აუშენდი თითონ. ისტორიული ოქრო საბადო ახმოვაჩინე თითონოინო საქრისი ქვია. ეგ რა მოვიყოთ გამდიდრდებით თითონოინო. საქრისი. ამოვიყოთ თითონოინო. კარგი რა, დამპყრობლები კი ვართ კენაცვალე, მაგრამ ეგეთი დუშმანები არ ვართ რომ ესეთი ისტორიული ძეგლები წარმართვა დავოუხროთ ამ ხლებს.
მაქ ერთი იდეა მეფეო, რა ვიცი, თუ არ გაგადამ. რა იდეა? შენ რო ოქროს აბჯარი გვაქვს, ხო ხარ მივალომბარდოთ, რაც ხა მე ვიფიქროთ. ნეიე, ბლათესე. ის აბჯარი ერთითვის უკან არ ჩავაბარე ჯარში. ორი თვე რო ბუხანე იმ ქადმის ბარკლებს, როგორი იყო? მეც და მავიწყა მეფე. ნელა მეფე. რა მოიფიქრეთ? მეფეო? აფერე მოიფიქრე. რა ვხნათ, გენაცვალე, ამ ეტაპზე ფიზიკურად არანაირი საშუალება არ გვაქვს, რომ გადაგიხადოთ ხარკი. და ბანავთ. ეს თუ მაშინ უნდა გაოხროთ, სხვა გზა არ არის. იცა მეიცა ერთი წამი, ერთი წუთი დაიცადე. აქანა იძაბება სიტუაცია მეფეო და არ მინდა მოყვი ამ გაუგებრობაში და საიმედო ხელში ქექტოვებ ამას, რა გინდა მივხედავ მე ჩემ თავს, არ ინერვიულო, გადამატარე შეგენაცვალე. მეცადე. დიმარი დაბახეში, მეფეო შენ იმედი მაქვს. უცებ აგაოხრებთ. უცებ. კარგი, ბიჭო, კარგი, თქვენს რა იყოთ, რას უნდა ოხრებაზე ხართ? შეკეთეთ საცხოვრობ ამ კალამეფე. შეკეთეთ საცხოვრობ ამ კალამეფე, აოხრება მაკლია, კიდე დილას რო დგები და ვიზმორები სამსამებოში ერთად ვაზმორებ. რა სიკვდილი ხარ მეტი? მაკიანო ცოტა ჩაწიეს კედელი, შენ იქეთ მოღუნულს რომ ძინავს, გავმართო ცოტა ფეხი ხო შეიძლება? კარგი მოინდა მა. ლოგის მოგიტან კიდევ რომ გაბრალდი არ გინდა? აბა გენაცვალე, არაფრის საშუალება ჩვენ არ აგვაქვს მეტი და გეუბნებით ადამიანურად. ბიჯოს მაშინ ამ დახს წავიღებ. ე თუ თუ დაინო? ეს გამიჩენია. აბაც მეწა. აი მე სადავიდე, კაცო. რა საგნაძე? ახლა გავხრა. სადავიდე მე ჩემი. მამე ძი ტახტი. დაინო. ჩემი ტახტი. გრუზინ, дай руку, я тебе помогу. აი შობებითო? ერთი შეხედვით ნუ იმსჯელებთ, ვარსკვლავია თუ არა. სიხარულის განგა ფრენსერი მერატომ ღაც ასე მგონია, რადგანაც ჩვენი სტუმარი სერი ელტონ ბუხუტისზე ჯონია. დუეტები ვისთან არ მქონია, სიბერეს დაუდგეს თვალები. სიმღერას ერთად ასრულებენ ელტონი და ნატურალები. Yes, yes, no, no, ჩვენო ელტონ ჯონო, ჩემს მეფთან გაგა იგივებ. რკინა ბეტონო, ჩვენო ჯონო ელტონო, გადაგიბირებ დღეს ბაზესი საგატივდივებ. გუშინმე და ჩემმა ბოიფრენდმა ერთად შევაკეთეთ დიფერი. მაგოლაფერ ჩვენუ დაგვანახებ, საცი რაც გინდოდეს ისქენი. ერთი საერთო გვაქვს ჩვენ და ელტონს, იმიტომ ვართ დღეს მხიარულად. ღვინო და დუდუკი ყველას გვიყვარს, დალშე ინდივიდუალურად.
стыдно, стыдно, very стыдный ситуэйшн, кай аргуинда каматы. Токи, ханцы, хвела передавлие, момцонс адати, лондонс мирчевния, Багдатия.